ეთერში ახალი ექსპრესო სოფო ჩარკვეტაძესთან ერთად საღამომშვიდობის. ქართული ოცნება 27 მაისს ოფიციალურად იწყებს წინასაარჩევნო კამპანიას. პოლიტიკური კოალიცია პირველ ხალხმრავალ მანიფესტაციას თავისუფლების მოედანზე გამართავს. კოალიციის ლიდერის ფეისბუქის ოფიციალურ გვერდზე 27 მაისს დაგეგმილ აქციასთან დაკავშირებით ვიდეო მასალა გავრცელდა. ივანიშვილი საზოგადოებას თავისუფლების მოედანზე მისვლა სთხოვს. ოცდაშვიდ მაის პოლიტიკური კოალიცია ქართული ოცნება მართავს საარჩევნო კამპანიის დაწყებისადმი მიძღვნილ პოლიტიკურ ღონისძიებას, რომელიც იქნება გრანდიოზული მანიფესტაცია, ისეთი, რომლის პრეცედენტი საქართველოს შეიძლება არ მოიძებნოს, ეს შემიძლია დარწმუნებით თქვა, და დამთავრდება ეს მანიფესტაცია დღის 3 საათზე თავისუფლების მოედანზე. მშენებარე ქალაქ ლაზიკას განსაკუთრებული სტატუსი მიენიჭება. აღნიშნული ცვლილება კონსტიტუციაში შევა, თუმცა ინიციატივა ჯერ მხოლოდ იდეის დონეზეა და კონკრეტული კანონპროექტიც არ არსებობს. საკონსტიტუციო წინადადების ინიცირებისთვის პარლამენტში დღეს ბიუროს საგანგებოს ხდომა მოიწვიეს. ცვლილება კოლეგებს იურიდიულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარემ გააცნო. შეიქმნება საგანგებო კომისია, რომელიც ერთი თვის განმავლობაში ლაზიკას სტატუსის განსაზღვრაზე იმუშავებს. როგორც უმრავლესობაში განმარტავენ ახალ ქალაქს, ამ ცვლილებებით ეკონომიკური და სადასახადო შეღავათები დაუწესდება. ახალი ქალაქის მშენებლობა იმისათვის, რომ ეს ქალაქი დამკვიდრდეს არა მხოლოდ საქართველოს რუკაზე, არამედ შავი ზღვის რეგიონის და მთლიანად სოფლიოს რუკაზე, რა თქმა უნდა, ბუნებრივია და მნიშვნელოვანია, რომ ამ ქალაქს ჰქონდეს სპეციალური რეგულაციები ეკონომიკური აქტივობის წახალისების თვალსაზრისით. მსგავსი პრეცედენტი საქართველოს ისტორიაში, არც ძველში, არც უახლესში არ ყოფილა და ბუნებრივია ჩვენთვის ჯერჯერობით გაუგებარია, თუ რა პრეცედენტს ემყარება აღნიშნული ინიციატივა და რა, თქვათ, მიზანი იქნება მიღწეული. როცა იმავე რეგიონში სამგებლოს გულისხმობ ახლა ფაქტიურად არის კატასტროფული მდგომარეობა, უამრავი სახლები დაცლილი, სოფლები, ქალაქები მიტოვებული, ნახევარი სამგებლო გადახვეწილია საშოვარს. ესეთ პირობებში შენაშენებ ქალაქს გრანდიოზოს, ანადგურებ გარემოს, უმძიმეს ეკოლოგიური პირობები შეიქმნება მშენებლობის დაწყებისთანავე. საქართველოს ხელისუფლებას ლაზიკის იდეის მოპარვაში ადანაშაულებენ. ამერიკის შეერთებულ შტატებში მცხოვრები ქართველი ემიგრანტი დავით კარტოზია და მისი ბიზნეს პარტნიორები ამტკიცებენ, რომ ყულებსა და ანატლიას შორის ქალაქის აშენების იდეა საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლებს ჯერ კიდევ 2010 წელს დააცნეს, თუმცა ლაზიკასთან დაკავშირებით მათ სულ სხვა გეგმა ჰქონდათ. პალიასტომის ტბასთან უნდა აშენებულიყო ინფრასტრუქტურა ხამანწკების მოსაყვანად. სარჯანტო ინტერპრეს ნიუსის საკონფერენციო დარბაზში დავით კარტოზია კოლეგებთან ერთად ვიდეო პრესკონფერენციას ამ წუთებში მართავს. ქობულეთში ტაკიძეების ოჯახი გამოსახლებას გადაურჩა. ქობულეთის ტურიზმის განვითარების გეგმის ფარგლებში მცირე ტიპის საოჯახო სასტუმროების მოწყობისთვის 2008 წელს მოსახლეობის დიდმა ნაწილმა სესხი აიღო. ტურისტული სეზონის ჩავარდნის გამო უმეტესობას კომერციული ბანკებიდან აღებული თანხის დაბრუნება აღარ შეუძლია. მათ საცხოვრებელი სახლების გარეშე დარჩენა ემუქრება. ტაკიძეების ოჯახის გამოსახლება დღეს იგეგმებოდა, თუმცა მოსახლეობის მიერ გამართული საპროტესტო აქციის შემდეგ ეს პროცესი შეჩერდა. აქციის მონაწილეებთან მოგვიანებით ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები მივიდნენ და ფინანსთა სამინისტროს გადაწყვეტილება გააცნეს. სამინისტროში ამ საკითხის შესასწავლად სპეციალური კომისია შეიქმნა. ყველა ქობულეთელი ვითხოვთ, შეწყდეს გამოსახლება. ბანკებმა, ხელისუფლებამ გამონახოს ის ალტერნატიული გზები, რითაც მოხდება ის, რომ არ მოხდება გამოსახლება და სხვანაირად მოითხოვენ ჩვენსგან თანხებს. გაგვიზარდონ სესხი, ვართ გადახდის უნარიანი. ყველა ქობულეთელის მოთხოვნა არის ეს, გრძელვადიანი დაბალპროცენტიანი სესხი. ეს თემა დღევანდელი თემა გაჩერებულია იმის გამო, რომ ჩვენ სიტყვაზე ვთქვათ, ველოდებით იმ შესწავლის პროცესს, რაც მიმდინარეობს ახლა. დღეს ზუგდიდში კოალიცია ქართული ოცნების ზუგდიდის ოფისის ხელმძღვანელი სასამართლო პროცესი გადაიტოს. ხდომის დაწყებიდან რამდენიმე წუთში სერგო ჩაჩიბაია შეუძლოდ გახდა. სასწრაფო სამედიცინო დახმარების ბრიგადის განცხადებით ჩაჩიბაია შეუძლოდ ყოფნის მიზეზი არტერიული წნევის ავარდნა გახდა. ზუგდიდის ოფისის ხელმძღვანელი 25 მარტს პოლიციისთვის წინააღმდეგობის გაწევის გამო დააკავეს. ქართული ოცნების ზუგდიდის რაიონული ორგანიზაციის ლიდერი ბრალს არ აღიარებს დღევანდელ სასამართლო პროცესს კოალიციის ლიდერები. ირაკლი ალასანია, ზურაბ აბაშიძე და საქართველოში ნდაის წარმომადგენელი ნავარო ესრებოდნენ. და
ვალდებულის ჯანმრთელობის გომარეობა. გამცემლიძის გარდაცვალებიდან 4 წელი გავიდა. დაღუპულის ოჯახის წევრები და მეგობრები დღეს მისი დაღუპვის ადგილზე ზანდუკელის ქუჩაზე შეირდნენ და აქცია გამართეს. აქციის მონაწილეთა მოთხოვნა 4 წლის შემდეგაც უცვლელია. საქმის ობიექტური გამოძიება და დამნაშავისთვის ადეკვატური სასჯელი შეფარდება. გიორგი გამცემლიძე 2008 წლის 8 მაისს პოლიციელის მიერ ნასროლი ტყვით დაიღუპა. დამნაშავე 2 წლიანი პატიმრობის შემდეგ გაათავისუფლეს. ეს არის უბრალოდ გიორგის გახსენების დღე. და მინდა მთელ სამყაროს, მთელ ჩემ ხალხს, ქართველებს, თბილისელებს, ყველა საქართველოში მცხოვრებ ადამიანს მოუწოდო, რომ გავერთიანდეთ, იმიტომ რომ სახელიდან გაშვებული შვილები შინ მშვიდობით დაბრუნდნენ. ორი წელი მკვლობისათვის არ არის რა თქმა უნდა საკმარისი და შესაბამისად პრეტენზია ის არის, რომ არაადეკვატურად რბილი, ცინიკურად სუბუქი სასჯელი მიესაჯა მკვლელ პატრულ ინსპექტორ აბუაშვილს. შესაბამისად საქმე არის გასაჩივრებული დღეის მდგომარეობით სტრასბურგის ადამიანის უფლებათა სასამართლოში. პოლიტიკური პარტია ქართული ოცნება დემოკრტაიული საქართველო ოფიციალურად დარეგისტრირდა. კოალიციამ იუსტიციის სამინისტროს რეგისტრაციის მოთხოვნით 27 აპრილს მიმართა. იუსტიციის სამინისტროს როგორც წესი საკითხი ერთი თვის ვადაში უნდა გადაეწყვიტა. ქართულმა ოცნებამ პარტიის ოფიციალურად დარეგისტრირების მოწმობა 10 დღეში მიიღო. მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანება ქართული ოცნება დღეიდან ლეგიტიმურად განაგრძობს საქმიანობას. ჩვენ დღეს ჩაგვბარდა საქართველოს იუსტიციის სამინისტროს ბრძანება, ხელსაწერს მინისტრის მოადგილე ბატონი დიმიტრი ძაგნიძე და გადმოგვეცა მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანების რეგისტრაციის მოწმობა ნომერი 220, რომელიც ადასტურებს, რომ 7 მაისს მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანება ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველო დარეგისტრირდა საქართველოს იუსტიციის სამინისტროს მიერ. ფიცინა ივანიშვილის სამოქალაქო რეესტრის სარჯენტოსა და პრეზიდენტის წინააღმდეგ ივანიშვილის ადვოკატებმა საქალაქო სასამართლოში სარჩელი შეიტანეს. ალექსანდრე ბარამიძისა და შალვა თადუმაძის განცხადებით სამოქალაქო რეესტრის დასმა წინააღმდეგობაში მოდის საქართველოს მოქალაქეობის შესახებ კანონის დებულებასთან. ადვოკატები ამბობენ, რომ პრეზიდენტმა თავისი უმოქმედობით ორგანული კანონის მოთხოვნა უხეშად დაარღვია. სასამართლომ გადაწყვეტილება ორი თვის ვადაში უნდა გამოიტანოს. ჩვენ მიუმართეთ სასამართლოს 2 მაისის მდგომარეობით შევიტანეთ სარჩელი იმასთან დაკავშირებით, რომ იუსტიციის სამინისტროს მიერ გამოცემული უკანონო დასკვნა, რომელიც გამოსცა პირმა, რომელსაც პირდაპირი ინტერესი აქვს, იმიტომ რომ ერთ შემთხვევაში ერთ სასამართლო პროცესზე დაობს, მეორე შემთხვევაში განიხილავს ამ პირის მოქალაქეობის საკითხს. დაარღვია როგორც ვადები, დაარღვია ასევე საკანონმდებლო მოთხოვნები, შესაბამისად აღნიშნული დასკვნა მიგვაჩნია, რომ დაუსაბუთებელი და უკანონოა და უნდა გაუქმდეს. გარდა ამისა, პრეზიდენტს ჰქონდა ვალდებულება მიუხედავად იმისა, დასკვნა როგორი იქნებოდა, კანონის შესაბამისი გადაწყვეტილება მიეღო და ამ მიმართულებითაც ჩვენ პრეზიდენტის წინააღმდეგაც შევიტანეთ სარჩელი. საბოლოო ჯამში პრეზიდენტი ღებულობს გადაწყვეტილებას. თანაც კანონი პირდაპირ უთითებს, რომ თუ გადაწყვეტილება იქნება დადებითი, მაშინ პრეზიდენტი გამოსცემს ბრძანებულებას, თუ იქნება უარყოფითი, მაშინ გამოსცემს განკარგულებას. მაშინადამე მოცემულ შემთხვევაში პრეზიდენტი ვალდებული იყო აღნიშნული ორგანული კანონიდან გამომდინარე რაღაც გადაწყვეტილება მიეღო. სახალხო კრებისა და დემოკრატიული მოძრაობის წევრმა ბესირ ტაბატაძემ შვეიცარიის საელჩოში წერილი შეიტანა. გასული წლის 26 მაისს პარლამენტის წინ შეკრებილი მშვიდობიანი მომიტინდეების დარბევისას მან თვალი დაკარგა. ბესირ ტაბატაძემ შვეიცარიის კონფედერაციის ელს გიუნტერ ბეხლერს წერილით მიმართა. დაზარალებული მისგან პრინციპული პოზიციის გამოხატვას ელის. ხო, ბატონ ელს პასუხს ამ მის აქციელზე მე მოვითხოვ მისგან. ახლა მაინც გააკეთოს მან რამე კომენტარი დემოკრატიისა და ადამიანის უფლებების დასაცავად. იმედი მაქვს, რომ ბატონი ელჩი არ გამოიჩენს, აი არ ითამაშებს იმ ორმაგი სტანდარტებით, რომ ვთქვათ ერთი ნაწილი რაღაც ასეთი მოვლენების გააშუქოს და ამას ვთქვათ მან თავისი კომენტარი ამაზე გააკეთოს და ესოდენ სისხლიან ღამეზე და სისხლიან მოვლენაზე ქართულ პოლიტიკურ ცხოვრებაში, როგორც იყო 26 მაისი შარშანდელი, მან თავის შეფასება არ დააფიქსირეს. კონსულ უტოიაზე ანდერს ბრეივიკის მიერ მორტლული თამთა ლიპარტელიანის мама ნორვეგიაში ტერორისტის სასამართლო პროცესზე დასასრებად დღეს გაემგზავრება. ავთანდი ლიპარტელიანს პროცესზე დაკითხავენ. ქართველი გოგონას мама ბრეივიკისთვის სამუდამო პატიმრობის მისჯას ითხოვს. ანდერს ბრეივიკის სასამართლო პროცესი 10 მაისს გაგრძელდება გასულ ზაფხულს ნორვეგიაში. ოსტოსა და კონსულ უტოიაზე ბრეივიკის მიერ განხორციელებული ტერაქტების შედეგად 67 ადამიანი დაიღუპა, მათ შორის ქართველი გოგონა თამთა ლიპარტელიანი. სასამართლო პროცესზე მე მგონი დავასწრებენ და სიყვას მათქმევიებენ. ჩვენ დახმებული ვარ ადვოკატთან. სასჯელს მოვითხოვ მე უმაღლეს, რაც არსებობს ტერორისტის მიმართ, მაგრამ
იქრულ მიიღებენ ამ ჩემს მოთხოვნას, მაგრამ აღარ ვიცი. ვისაც არაფერი არ არავინ არ დაუკვირია და არ სიმწარე არ გამოსდა, იმისთვის იოლია თქვას, რომ ის შეურაცხადია, მაგრამ ჩემთვის ეს არა შეურაცხადი არ არის, ის ტერორისტი არის. საფლავში ფაშიზმზე გამარჯვების 67 წლისთავს აღნიშნავენ. საგარეო საქმეთა სამინისტროსა და საქართველოში აკრედიტებული დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებმა დღეს ვაკის პარკში ომში დაღუპულთა მემორიალი ყვავილებით შეამკეს. საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილემ ნიკოლოზ ვაშაკიძემ ვეტერანების ღვაწლი და თავდადება აღნიშნა და მათ მადლობა გადაუხადა. დღეს ჩვენ ვიხსენებთ ყველა იმ საქართველოს შვილს, ვინ თავის შეწირა ამ დიდ გამარჯვებას. I think it, for me, it's an important reminder. ეს ის დღეა, როდესაც ჩვენ პატივს მივაგებთ იმ ადამიანებს, რომლებმაც გაიღეს ეს ოდენ მნიშვნელოვანი მსხვერპლი. ისინი ჩვენი მოქალაქეები იყვნენ. წელს ფაშიზმზე გამარჯვების 67 წელი აღინიშნება. დღეს საქართველოს საგარეო უწყებამ საგანგებო განცხადება გაავრცელა. ტექსტში წერია, რომ მეორე მსოფლიო ომის ტრაგიკულმა მოვლენებმა მსოფლიოს ხალხებს დაანახა ახალი საერთაშორისო სამართლის სისტემის შექმნის აუცილებლობა, რომელიც თავიდანვე გამორიცხავდა მსგავსი გლობალური კატარლიზმების გამეორებას და დედამიწაზე სტაბილურობისა და მშვიდობის გარანტი გახდებოდა. ქართველ ხალხს შეუძლია სამართლიანად დაემაყოს თავისი მეომრებით, რომლებმაც მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანეს ამ საყოველთაო საქმეში, წერია განცხადებაში. შედა ქართლში თრიალეთის მაუწყებლობის აღდგენის მოთხოვნით ხელმოწერების შეგროვება იწყება. ტელეკომპანიის მესოურების განცხადებით, თუ თრიალეთის მაუწყებლობა არ აღდგა, აბონენტები გორის საკაბელო კომპანიასთან ხელშეკრულებას დაწყვეტენ. საკაბელო ოპერატორმა თრიალეთის ნაცვლად რუსული არხი TV1000 ჩასვა. დიას ხელმძღვანელობამ თრიალეთი გაათიშინა საკაბელო ქსელიდან და ყოველგვარი გაფრთხილების გარეშე, ყოველგვარი შეტყობინების გარეშე გამოგვთეს და აბონენტებს აღარ აწვდიან ჩვენს ტელევიზიის მაუწყებლობას და მათ დაარღვიეს ხელშეკრულება და გამორთეს ქსელი. ერთადერთი არხი იყო, სადაც ობიექტური გადაცემები გადიოდა და აქედან რეალური ინფორმაცია მიდიოდა ხალხამდე. ხელშეკრულებას გავწყვეტავთ საკაბელოსთან, თუ კი არ ჩაირთვება. ჩვენის ფორმალური არხები მეპირადად არ მაინტერესებს. ახალი მემარჯვენეები წინასაარჩევნო კამპანიას განაგრძობენ. პარტიის ლიდერები სოფელ მუხრანის მოსახლეობას შეხვდნენ და სატრაქტორო მომსახურების ცენტრის მუშაობით დაინტერესდნენ. მათი განცხადებით 95 სოფელზე, სადაც სულ 100,000 ოჯახი ცხოვრობს, პრეზიდენტის პროგრამის ფარგლებში მხოლოდ 5 ტრაქტორია გამოყოფილი. ტრაქტორის მომსახურების საფასური სათესლე მას არის. სასუფისა და შხამქიმიკატებისთვის საჭირო სახსრები კი გლეხების უმრავლესობას არ აქვს. ტრაქტორების რაოდენობა საქართველოში დეფიციტურია. გლეხების და სოფლების აბსოლუტური უმრავლესობა მოკლებულია შესაძლებლობას ისარგებლოს ამ ტრაქტორის მომსახურებით. 30 ლარიანი მაუჩერი მომიტანეს, 50 ლარი მაუჩერი დღემდე მოსახნავია ჩემი ნაკვეთი. მე კიდე არ ამაქვს საშუალება მოვხნა, დავფარცხო, დავთესო. დიზელის საწავი, რომელიც სოფლის მეურნეობაში მოიხმარება, არის ძალიან ძვირი, კატასტროფულად ძვირი საქართველოში. ჩვენ თხოვთ ხელისუფლებას და გვაქვს წინადადებები, რომ როგორმე მხოლოდ სასოფლო სამეურნეო დანიშნულების გამოყენებისათვის მოხდეს ამ საწავის გაიაფება. ქვეყანაში ეკონომიკური პრობლემებისა და ზოგადი მიმართულებების შესახებ საქართველოს განვითარების კვლევითმა ინსტიტუტმა ერთდროულად სამი კვლევა წარმოადგინა. ეკონომისტების პრეზენტაცია ქვეყანაში არსებული გაუმართავი ეკონომიკური სტრატეგიის, ფისკალური პოლიტიკის, საჯარო ფინანსების მართვის პრობლემებისა და სტატისტიკური აღრიცხვის სისუსტის თემებს მოიცავდა. კვლევის ავტორების მტკიცებით, ხელისუფლების მიერ დეკლარირებული მაჩვენებლები რეალურ ეკონომიკურ ვითარებასთან დისბალანსში იმყოფება და მოკლე პერიოდში ეფექტურად გადაჭრას საჭიროებს. კვლევითი ინსტიტუტის პრეზენტაციას ხელისუფლებიდან არავინ დასწრებს. მეხანძრეობით ეკონომიკა არასოდეს არ გამოსწორებულა და ასეთი არეულდარეული პოლიტიკით, ხან ლიბერტარიანიზმით და ხან სოციალიზმით, პრაქტიკულად ჩვენ ღებულობთ შემაჯამებელ ნულოვან ეფექტს და თუ არ შეიცვლება ასეთი მიდგომა, ჩვენ ყოველთვის ვიქნებით დაწევის რეჟიმში. ჩვენ გვაქვს უფრო სიღრმისეული კვლევა წარმოდგენილი, ანუ ბოლო წლების კვლევებზე და გამოცდილებაზე დაყრდნობით რა მდგომარეობა და გვაქვს გარკვეული რეკომენდაციები მოკლე და საშუალოვადი ამ პერიოდში რა უნდა მოწესრიგდეს და როგორ უნდა მოწესრიგდეს, რათა უკეთესი საბიუჯეტო სისტემა მივიღოთ ქვეყანაში. ლაიბორისტები ხელისუფლებას პარტიის ლიდერის მიმართ რეპრესიების დატარებაში ადანაშაულებენ. პარტიის პოლიტიკური მდივნის გიორგი გუგავას განცხადებით, საზღვრის დაცვის პოლიციამ შალვა ნათელაშვილის შავ სიაში შეიყვანა. როგორც გუგავა ერწმუნება, ვიზიტებიდან დაბრუნებისას ნათელაშვილი არაერთხელ გაჩხრიტეს.
როდესაც პოლიციელები მესაზღვრეები, ეს არის გამოკვეთილი დევნის ფორმა, ეს არის თავისუფლების აკვეთის ფორმა და ეს ხდება პარტიის ლიდერის მიმართ, ოპოზიციური პარტიის ლიდერის მიმართ, ამავე დროს ის არის პარლამენტის წევრი, რის განხორციელების უფლებაც არ გააჩნიათ. ამიტომ მოვითხოვთ, რის საფუძველზეა გაცემული ეს საიდუმლო ბრძანება, რატოა სპეციალურ ცირკულარში ჩასმული ეგრეთ წოდებულ შავ სიაში გამოაქვეყნონ ეს მასალები. მეცხეთიდან წლების წინ რეპატრირებული ბაირამ ყურაძე მიტოვებულ ძველ ავტობუსში ცხოვრობს. საცხოვრებელში წვიმა ჩადის, ზამთარში გაუსაძლის იყინვა. შვიცულიან ოჯახს თვიდან თვემდე თავი ჯართის შერდროვებით გაქვს. ოჯახი ერთი წელია უშედეგოდ ელის ახალთავშესაფარს. აქ ჩამოდეთ, ზუნდა ტელევიზორი დაეცვა. ლოგინები სველია. ხოლგან აი რო შეხედავ სარკედლები თლა დაჟანგებული, მაგრამ წლისგანა და წვიმისგანა. ამის мама ხან გაივლის რამე ჯარც მოძებნის რაცხა იმას ისად რომ ცოტა რაცხა მაინც შემოიტანოს. ახლა ძილის მერე გასულია ჯერ არა. რეპატრირებული მესხისა და მისი ოჯახის ყოველდღიურობა დაწროლებით ნახეთ დღის მთავარ გამოშვებაში 9 საათზე. გლობალური ცელი შეერაღებული კონფლიქტების პრევენციისთვის თბილისში სემინარს ჩაატარებს. სემინარს მსოფლიოს სხვადასხვა რეგიონში მოღვაწე ექსპერტები დაესწრებიან, რომლებიც საკუთარ გამოცდილებას ქართულ და კავკასიელ კოლეგებს დაუზიარებენ. გლობალური ცელი შეერაღებული კონფლიქტების პრევენციისთვის სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციების საერთაშორისო ცელია, რომლის მიზანიც ძალადობრივი კონფლიქტების პრევენცია. გლობალური ცელი სამოქალაქო საზოგადოებასა და მთავრობებს შორის დიალოგის მომხრეა თბილისში. გლობალური ცელის სემინარი 11 მაისამდე გაგრძელდება. ეთერში ახალი ექვსზე და უცხოეთის ახალი ამბები. ვლადიმერ პუტინის წინააღმდეგ მოსკოვში საპროტესტო აქცია გრძელდება. მომიტინგეებს გვიანღამით დაჭავებული ალექსეი ნავალნი და სერგეი უდალცოვი შეუერთდნენ. სასამართლომ ოპოზიციის ლიდერები 1000 რუბლი დააჯარიმა და შემდეგ გაათავისუფლა. ბოლო სამ დღეში ომალმა აქციის 400-ზე მეტი მონაწილე დააპატიმრა. მასობრივი დაჭავებების მიუხედავად ოპოზიციის ლიდერები ხელისუფლების წინააღმდეგ ფართომასშტაბიანი აქციების გამართვას გეგმავენ. ხალხი პროტესტს გამოხატავს, მათ უნდათ ქუჩაში დგომა. ჩვენ ვაგრძელებთ აქციას პოლიციასთან პირდაპირი კონფლიქტის გარეშე. იმ შემთხვევაში, თუ პოლიცია ადგილის დატოვებას მოგთხოვს, ჩვენ სხვა პარკში გადავინაცვლებთ. იულია ტიმოშენკო საპატიმროდან ხარკოვის საავადმყოფოში გადაიყვანენ. საავადმყოფოსთან უკვე მობილიზებულია დაცვის სამსახური ყოფილი პრემიერ-მინისტრი საავადმყოფოში გადაყვანას ეწინააღმდეგებოდა. თუმცა უკრაინაში ჩასულმა გერმანელმა ექიმებმა ტიმოშენკოს დარწმუნება შეცვლეს. ერთ პრემიერი ხარკოვის კლინიკაში გერმანელი მედიკოსების მეთვალყურეობის ქვეშ იქნება. გასულ კვირას ქვეყნის დემპროკურატურამ ტიმოშენკოს საზღვარგარეთ სამკურნალოდ გამგზავრების უფლება არ მისცა. არჩევნების შემდეგ ნიკოლე სარკოზი და ფრანსუა ოლანდი ერთად პირველად გამოჩნდნენ. საფრანგეთის ახლადარჩეული პრეზიდენტი და ჯერ კიდევ მოქმედი პრეზიდენტი გამარჯვების დღისადმი მიძღვნილ ღონისძიებაზე ერთმანეთის გვერდიგვერდ იდგნენ. შემდეგ კი უცნობი ჯარისკაცის საფლავზე გვირგვინიც ერთად მიიტანეს. ფრანსუა ოლანდის ინაუგურაცია 15 მაისს გაიმართება. პრეზიდენტის რანგში პირველი ოფიციალური ვიზიტით ახალი პრეზიდენტი ბერლინსა და ვაშინგტონში გაემგზავრება. ალჯაზირამ პეტინში ინგლისურენოვანი ბიურო დახურა. კატარის ტელეკომპანია იძულებული იყო შესაბამისი გადაწყვეტილება მიიღო მას შემდეგ, რაც ჩინეთის ხელისუფლებამ ალჯაზირას კორესპონდენტს ქვეყანაში დარჩენის საშუალება არ მისცა. მელისე ჩანს, რომელიც ჩინეთში კორესპონდენტად 2007 წლიდან მუშაობდა, ვიზა და აკრედიტაცია არ გაუგრძელეს. ტელეკომპანიაში ჩინეთის ხელისუფლების ქმედებას უცხოელი ჟურნალისტების დაშინების მცდელობა დაფასებენ. ბოლოს ჩინეთიდან უცხოელი ჟურნალისტის დაძავების 1998 წელს მოხდა. მაშინ ქვეყანაში პირველი კორესპონდენტს დაატოვებინეს. მეორე მსოფლიო ომში საბჭოთა კავშირის გამარჯვების დღესთან დაკავშირებით უკრაინის 4 ქალაქში, კიევში, დნეპროპეტროვსკში, ოდესასა და ლვოვში სტალინის პიკანტური ქანდაკებები დაწყეს. საბჭოთა ბელადი წელსგროვით შიშველია. იდეის ავტორი ოპოზიციური პარტია ძმობა არის. სკანდალური ძეგლი დადგმიდან რამდენიმე საათში სამართალდამცველებმა აიღეს. დაახლოებით ასეთი ქანდაკება ევროპაშიც არის. მაგალითად ბრიუსელში, სადაც ბიჭუნას ქანდაკება შადრევანთან დგას. ამ სახუმარო ფორმით ჩვენ გამოვხატავთ უკრაინელების დამოუკიდებლობას სტალინისგან.
და ბოლოს ჯიმ სტარკის მასტერკლასები თბილისში ცნობილმა ამერიკელმა რეჟისორმა, სცენარისტმა და კინოპროდიუსერმა დღეს დილით მასტერკლასი თეატრისა და კინოს სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტებს ჩაუტარა. ვირკშოპი საერთაშორისო სტუდენტურ კინოფესტივალის ფარგლებში მოეწყო, რომლის ჟიურის თავმჯდომარედაც ჯიმ სტარკი აირჩიეს. კინოფესტივალი ამირანი გუშინ გაიხსნა და 5 დღე გაგრძელდება. საკონკურსო ფილმების ჩვენება დღეიდან დაიწყება. პარალელურად მოეწყობა სხვადასხვა სახის ვირკშოპი და მასტერკლასი, რომლებშიც ჟიურის წევრები უშუალოდ იქნებიან ჩართულნი. ამერიკის საელჩო მოხარულია, რომ მოახერხა ცნობილი ამერიკელი პროდიუსერის, რეჟისორისა და სცენარისტის ჯიმ სტარკის ჩამოყვანა საქართველოში. ჯიმ სტარკი ადრეც იმყოფებოდა თბილისის საერთაშორისო ფესტივალზე. მასტერკლასები არის უზომოდ საინტერესო. მე პირველად თავრობა მასტერკლასზე, წინაზეც იყო ჩამოსული, რომელთან ჩაატარა პროდიუსინგის მასტერკლასი. ეხლა როგორც თქვა, ჩაატარებს კინოს მხრივ, პრო კინოსკენ წავა. მოხარული ვარ, რომ ახალგაზრდა ქართველ რეჟისორებს უხვდები. მათ უნდა ვესაუბრო ფილმის წარმოების შესახებ და გავუზიარო ჩემი გამოცდილება. საქართველოში ძალიან დიდი პოტენციალია და იმედი მაქვს, რომ ჩემი რჩევები ქართველ რეჟისორებს მომავალში გამოადგებათ. რაც შეეხება ფესტივალს, დარწმუნებული ვარ, რომ ბევრ საინტერესო ფილმს ვნახავ. ამ დროისთვის სულ ეს იყო ახალ სხრაზე. ჩემს კოლეგებთან ერთად ნათია ლაზაშვილი წარმოგიდგენთ და ხვალამდე გემჩნევებით. მადლობა, რომ გიყვებით.